საქართველო პირველი ქვეყანაა მთელს მსოფლიოში, რომელიც კოვიდის პერიოდში მასპინძლობს ერთ-ერთ ყველაზე მსხვილ ფორმს და ჩვენ ვართ პირველები, რომლებიც ვაჩვენებთ მსოფლიოს, თუ როგორ არის შესაძლებელი გაუძღოთ ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან ღონისძიებას, როგორც ტურიზმის ჭრილში, ასევე უსაფრთხოების თვალსაზრისით, მაშასე პირბადიანი ტურიზმის დრო დადგა. წვანე ქვეყანა. ეს არის სტატუსი, რომელიც საქართველომ გამოიყენა ერთადერთი მიზნით და COVID-19-ის პანდემიის პირობებში აღმასრულებელი საბჭოს 112 სხდომას თბილისში უმასპინძლა. ანუ ერთხელ გადადებული ფორუმი შედგა და მსოფლიოში უპრეცედენტოდ მაღალი რანგის წარმომადგენლობითი ღონისძიება უსაფრთხოების თვალსაზრისით მაქსიმალურად დასრულად გაიმართა. დღის წესრიგთან ერთად აქ წესებს მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია და საქართველოს დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრი მსოფლიო სტანდარტების გაიდლაინებით ადგენდა. დელეგატების მიღებამდე განისაზღვრა ფორუმში მონაწილე და დამსწრეთა ზუსტი რაოდენობა, მედია საშუალებების სამუშაო სივრცე და პირობა, რომელიც ყველას უნდა დაეცვა. მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის 112 ფორუმი პირბადეებითა და ყველა სტუმრის ტემპერატურის ავტომატური კონტროლის ვალდებულებით ჩატარდა. ამოწმებდნენ და აკონტროლებდნენ ყველა დეტალს, მათ შორის ჩარტერს, რომლითაც საქართველოში წარმომადგენლობითი დელეგაციები ჩამოვიდნენ, მათკი 4 ეპიდემიოლოგის ჩამოყვა. კონტაქტი შედგა, თუმცა დისტანციური. 2 მეტრის დაცვით და პირბადით ჩაიწერა ინტერვიუები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლებთან, გადაწყვეტილების მიმღებ პირებთან და ადამიანებთან, რომლებიც თბილისში შეიკრიბნენ იმისათვის, რომ 2020 წელს COVID-19-ის მსხვერპლი ტურიზმის სექტორის პანდემიიდან გამოყვანისა და გამოცოცხლების გეგმა შეიმუშაონ. თუმცა მანამ სანამ ჩვენამდე მოვიდოდნენ ღონისძიების მონაწილეებს, საქართველოში გამოფრენამდე რამდენიმე საათით ადრე ჩატარებული ჰქონდათ 72 საათის ვალიდურობის PCR ტესტი საქართველოს დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის მიერ აღიარებული პროტოკოლის შესაბამისად და საზღვარზე წარადგინეს ტესტირების დამადასტურებელი დოკუმენტაცია. მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის დელეგაციას მარშრუტი ამ ჯერზე პანდემიამ შეუწყდა. წესები ყველგან დასაცავი იყო, თუმცა საქართველოში მოგზაურობა შედგა. ჯერ იყო ძველი თბილისი. შემდეგ სუხიშვილები. ფინალი და მასპინძლობა კი ქართულად კახეთმა ითავა. რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენ 3 დღის განმავლობაში მსოფლიოს ყველა კონტინენტიდან ვუმასპინძლეთ მათ, ვინც საქართველოს ტურიზმის ინდუსტრიას პარტნიორებთან ერთად პროექტები და ბიზნესხედვები დანარჩენ სამყაროს უნდა გაუზიარონ.